არის ძია, რამე ხო არ გინდოდა? არაფერი, ბავშვ არ აიწია. დაჭდა თავიდანვე და. ამას გაუშვებდა მე. აიცა ისე გაიწვი. გამოვდივარ და გაიწევი? არა, არა, მოიცა დამელოდოთ ერთი. ვი? მე ფირის ხრიდან დაიწყდა. იო, მოვინდა. ხო, ვიცი. ხო, ხივი ანგლიდან შემოდი ისე. მოდა და გაიჭივე მაინც უცებ. ამო, ამო, ნელ-ნელა იარე, ქარი არ ვარგა მაინც. ო, ო, გეტყვი. ეს ზურგის ქარი არის. აა, სერიოზულად. Okay, go. Ich weiß es aber lo. Weiß ich auch wieder. Lady, be careful. Hey, da tauka, ratiet bichebo ra. Go, gavikse. Okay, you must run, okay? Don't sit, don't jump. You ready? Yes. Fast run. Okay. Okay. Go, ready? Go, run. Run. Oh, run, run, run. Is this camera working? Yes. When is snow going to fall? Is any snowfall expected today? It's snow. Oh. Snow
fall? I don't know. Next up.